Morgi თავდასხმა მთავარი არხის გადამღებ ჯგუფს შემთხვევა მესტიის მუნიციპალიტეტის სოფელ ხაიში მოხდა. ჟურნალისტი ემა გოგოხია ყვება, რომ ის და მისი ოპერატორი ალყაში 12-მა თავდამსხმელმა მოაქცია, ისმოდა მუქარაც. თავდამსხმელებმა მედიის წარმომადგენლებს კამერა, მიკროფონი, გადამცემი და პირადი ტელეფონი წაართვეს. ასევე მათ სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს. როგორც მთავარი არხის ჟურნალისტი ამბობს, შემთხვევა მაშინ მოხდა, როცა მედიის წარმომადგენლები ერთ-ერთ საამქროში უკანონოდ მოჭრილი მორების კადრებს იღებდნენ. ადგილზე პოლიციაც იყო მისული, თუმცა თავდამსხმელებმა ისინი შიგნით არ შეუშვეს. ოპერატორს ჯერ გადაღება უკრძალეს, შემდეგ კამერა წაართვეს, ასევე წამართვეს მიკროფონი, გადამცემი ტელეფონები და ახლობით 20 წუთის განმავლობაში მათ გარემოცვაში ვიყავით ისე, რომ გადაადგილება ჰქონდა შეზღუდული და არ მომეცა საშუალება, რომ 112-ში დამერეკა დახმარება მეთხოვა. ანდრესტეს დაკავებული არავინ არ არის, რადგან როგორც პოლიციაში განმარტეს, რომ სპეციალურ საგამოძიებო სამსახურმა უნდა გააგრძელოს თავდასხმის ფაქტთან დაკავშირებით გამოძიება. როგორც გითხარით, ყველა პირი ინციდენტში მონაწილე დადგენილია და გამოკითხულია.